მომავალს. ყველა პროპაგანდისტული არხი თან დაყვებოდა. გვეკითხებოდნენ, როგორ მოხდა, რომ ეს ფილმი რუსეთში გამოვიდა. ამას ამბობს მიხაილ ლოკშინი, რომელიც მიხაილ ბულგაკოვის ცნობილი რომანის ოსტატი და მარგარიტას ახალი ეკრანიზაციის რეჟისორია. მისი ფილმის პრემიერაზე ბევრი ადამიანი მივიდა, თუმცა მალევე აღმოაჩინეს, რომ რეჟისორი რეჟიმისა და მისი პოლიტიკის წინააღმდეგია. You know, the book itself is sort of იცით, თავად წიგნიც ხომ ერთგვარი სატირა და კრიტიკაა. კრიტიკა იმისა, თუ რაც ხდებოდა 30-იან წლებში. ბულგაკოვსაც ხომ ასე დაემართა. არის გარკვეული ირონია იმაში, რომ ამ ფილმმა წიგნის ბედი გაიზიარა. და ეს ხდება 80 წლის შემდეგ. წიგნის აკრძალვიდან ათეულობით წლის შემდეგ პროპაგანდისტები ფილმის აკრძალვას ითხოვენ. ფილმის რეჟისორი პესიმისტურად არის განწყობილი რუსული კინემატოგრაფიისა და ზოგადად ხელოვნების სხვა დარგების მომავლის მიმართ. ფიქრობს, რომ სანამ რუსეთს პუტინი მართავს, ხელოვნება ამ ქვეყანაში არასდროს იქნება თავისუფალი. დარწმუნებული ვარ, რომ როგორც საბჭოთა კავშირში, ადამიანები იპოვიან გზას, რომ ისაუბრონ იმაზე, თუ რა ხდება დღეს რუსეთში. ეს ფილმიც ამასთან დაკავშირებით არის. ვფიქრობ, ეს ფილმი არის ერთგვარი დასასრული ეპოქისა, იმ იმედიანი ეპოქის, რომელშიც გარკვეულწილად დასავლურ ღირებულებებს იზიარებდა რუსეთი. მიხაილ ლოკშინმა ახლა იცის, რომ ის ვეღარ დაბრუნდება რუსეთში, იქ სადაც გაიზარდა, რადგან ის სრულად იზიარებს ღირებულებებს, რასაც თავის დროზე მიხაილ ბულგაკოვი იზიარებდა. My heart goes out to the მთელი გულით იმ ადამიანებთან ვარ, ვისაც ახლა არ შეუძლია რუსეთიდან წასვლა. ეს ეხება რეჟისორებს, მწერლებს, მსახიობებს და არა მხოლოდ. ვინც ვერ გაიქცა, მათ აიძულებენ, რომ გადაიღონ ზღაპრები. თითქოს ომი არ მიმდინარეობს, თითქოს ყველაფერი კარგათაა.